ჩვენი მიზანი იყო ეს დაფორო. ეგა კვესიტაძე დაუბაიჭაძის აღგენის საკითხი არ ყოფილი ხო და საერთოდ არც იყოს იდეაში ამ ადამიანებს დაბრუნება ტელევიზიაში. ჩვენი მიზანი მიღწეულია იმიტომ რომ ეხა განიხილება ბადის საკითხი. როგორც გავიგე, ხორც არა აქვს უნდა რომ ბადე შეადგინოს, მაგრამ ამის დათმობა შეიძლება იმიტომ რომ ჩვენი თავარი მიზანია რომ ნაციონალური მოძრაობის ესე ვთქვათ მარიონეტებმა არ მართონ ტელევიზია. სამწუხაროდ კმარელი გიორგი მელაძე ესწრებოდა ცხდომას, რომელიც ყველაზე მეტს ლაპარაკობდა ეკა ბერიძის და ნანა ლეჟავას ესე ვთქვათ პარტიულ ჟურნალისტიკაზე, თვითონ ისინი პარტიული ჟურნალისტები არიან, ადამიანებზე, რომლებიც იბრძოდნენ 9 წლის მანძილზე ამაც წინააღმდეგ, ნაციონალების წინააღმდეგ, თურმე ყოფილან პარტიულები. როდესაც ეკა კვესიტაძე და დავით პაიჭაძე ყველამ კარგად ვიცით ვინ არიან, რა ნაწილებიც არიან, რა საქმეები აქვს თქვათ ნაკეთები, პროკურორის ესე ვთქვათ საქმეებს აკეთებენ ისინი პირდაპირ. ამიტომ საზოგადოებას მოუწოდებ შემდეგში თუ კიდე იქნება რამე ისეთი ყველა შევატყობინებთ და შევიკრიბოთ ისევ აქ